ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი მეზობლის სამიზნე არის არა მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტის ინსტიტუტი, არამედ ზოგადად საქართველოს სახელმწიფოებრიობა. და კონსტიტუცია არის ის ძირითადი პოლიტიკურ-სამართლებრივი აქტი, რომელიც ასე ვთქვათ, ასახავს ქართველი ხალხის ნებას და ჩვენ ერთხელ უკვე შევთანხმდით ქართველი ხალხი თუ როგორი ქვეყანა გქონოდა. და რეალურად რუსეთის მიზანი ერთ-ერთი გახლავთ, რომ შეარყიოს ქართული სახელმწიფოებრიობა. ჩვენ დღევანდელი მოძრაობით რეალურად დეკლარირებთ სწორედ საკუთარ პოზიციას, ჩვენი ხალხის პოზიციას, რომ ეს არის სწორედ წითელი ხაზი და ჩვენ ვერთიანდებით და დაუნდობელ ბრძოლას უცხადებთ. მთავრობას, ეგრეთ წოდებულ მთავრობას, იმ მოძალადე რეჟიმს, რომელიც გახლავთ რეალურად რუსეთის ხელისუფლების ხილდასხმული და ჩვენ ვალდებულებას ვიღებთ დაუბრუნოთ ქართული სახელმწიფო და ქვეყანა ქართველ ხალხს. რამდენად იმედიანად ხართ? ჩვენი იმედი აიგერ ჩანს. თუ როგორი ერთიანი ვართ დღეს ოპოზიცია, თუ როგორი ერთიანია დღეს ქართველი საზოგადოება და სწორედ აი ამ ერთობით დავიბრუნებთ სწორედ ქვეყანას და ვიხსნით ქვეყანას აი ამ დიქტატურისგან და ამ მოძალადე რეჟიმისგან საბოლოო ჯამში. მადლობა თქვენ.